ახალციხის რაიონულ სასამართლოში სამართლიანი არჩევნების სარჩელის განხილვა გრძელდება. დღეს მოპასუხე მხარე მოსამართლეს ბოლო მტკიცებულებები წარუდგინა. აღნიშნული საკვალიფიკაციო მოთხოვნათა ჩამონათვალს ეხებოდა, რომელიც კონკურსანტებისთვისაა გათვალისწინებული. ადმინისტრაციული სარჩელის განხილვას არ ესწრებოდა სამართლიანი არჩევნების იურისტი. თათია ქინქლაძემ სასამართლოს განცხადება გამოუგზავნა, სადაც სხდომაზე დაუსწრებლობის მიზეზი განმარტა და სხდომის გადადების თაობაზე მოსამართლეს შუამდგომლობით მიმართა. მოთხოვნა შალვა მჭედლიშვილმა დააკმაყოფილა. რომ არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანმა არჩევნებმა სარჩელი ახალციხის მერიის საჯარო მოხელეთა შესარჩევ საკონკურსო საატესტაციო კომისიის წინააღმდეგ შეიტანა. ორგანიზაცია კონკურსზე გასაუბრების შედეგების ბათილად ცნობას ითხოვს. დამატებით, ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკონკურსო საატესტაციო კომისიამ სასამართლოს წარუდგინა საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რომლებიც გათვალისწინებულია კონკურსანტებისთვის. და ასევე მიმართვა მოსამართლის სახელზე, ანუ დამატებით განსაზღვრეთ გარკვეული საკითხები.